ფიზიკური, მორალური და ფინანსური ზეწოლა ჟურნალისტებზე. ქვეყანაში არსებული მედია გარემო ევროპის საბჭოს ჟურნალისტთა უსაფრთხოების პლატფორმისა და მედიის თავისუფლების სწრაფი რეაგირების პარტნიორმა ორგანიზაციებმა შეისწავლეს. საქართველოში ორდღიანი ვიზიტის შემდეგ მათ ანგარიშიც გამოაქვეყნეს. ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ მდგომარეობა ბევრად უფრო მძიმე და შემაშფოთებელი აღმოჩნდა, ვიდრე ელოდნენ. ისინი ბოლო წლებში გამოკვეთილ ტენდენციებზე ლაპარაკობენ და ორ კანონზე ამახვილებენ ყურადღებას. ესა აგენტებისა და ჰომოფობიური კანონები. ხატია სამხარაძე გვეტყვის მწვავე ანგარიშის დეტალებს. ჟურნალისტიკა საქართველოში საშიშ პროფესიად იქცა. ეს არის საკვანძო წერტილი და ამოსავალი წერტილი იმ ანგარიშისა, რომელიც მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებმა მოამზადეს. მედიის წარმომადგენლებზე, ჟურნალისტებზე მორალური თუ ფიზიკური ზეწოლა, ძალადობა, მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან მათი დისკრედიტაციის მცდელობა, საპარლამენტო ჟურნალისტებისათვის აკრედიტაციასთან დაკავშირებული პრობლემები, ეს არის სულმცირე ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რომლებიც ამ ორდღიანი კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა. ისინი პირდაპირ უწოდებს და შემაშფოთებელ საქართველოს არსებულ ვითარებას ამ კვლევის ორგანიზატორები და აცხადებენ, რომ ეს არის შოკის მომგვრელი, რაც მათ იღილეს არამხოლოდ მედიის წარმომადგენლების თავისუფლების შეზღუდვასთან, არამედ ზოგადად ქვეყანაში არსებული დემოკრატიული პირობების გაუარესებასთან დაკავშირებით. ცხადია, ჩვენ ამავე თემაზე ვისაუბრეთ იმ მედია ექსპერტებსაც, რომლებიც შეხვედრას ესწრებოდნენ. მათ კი ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ დასავლური მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებს მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რაოდენ რთულია საქართველოში ჟურნალისტის საქმიანობა. ცხადია, ამ ორ კანონზე გაამახვილეს ყურადღება და აღნიშნეს, რომ თითოეულ მათგანს აქვს მსუსხავი ეფექტი და რომ ეს ყველაფერი მედიის წარმომადგენლების მუშაობას აფერხებს. გარდა ამისა, მათ კიდევ ერთხელ განაცხადეს და დაადასტურეს, რომ 5 ივლისი იყო ცალსახა და ღია დემონსტრირება იმისა, რომ ქართული ოცნება არათუ მოძალადებს არსკის, არამედ თავად არის შეზრდილი იმ ჯგუფებთან, რომელთა სამიზნეებიც ხშირ შემთხვევაში სწორედ ჟურნალისტები არიან. ტონიკის მისიის შეფასება ასახავდა ყველა იმ პრობლემას, რასაც ქვეყანაში ბოლო წლები არის უკასამწუხაროდ დამოუკიდებელი მედია აწყდება. ეს არის ფიზიკური ანგარიშწორება, სიტყვიერი ანგარიშწორება, ძალადობა ჟურნალისტების მიმართ, საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის შეზღუდვა, ასევე ამკრძალავი, სხვადასხვა ამკრძალავი კანონების მიღება, რომელიც ცვლილებაში ხელს უშლის მედიის საქმიანობას. სამწუხაროდ ჩვენ ვაწყდებით იმ მოცემულობას, რომ ყველა ეს პრობლემა, რომლის გარშემოც იყო საუბარი, ხშირ შემთხვევაში გამოწეული არის ხოლმე პოლიტიკური ნების არქონით, რომ მდგომარეობა გამოსწორდეს მედიის მიმართულებით ქვეყანაში. მედია გარემო რთულ მდგომარეობაში არის, ამაზე ხშირად საუბრობ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. დასკვნა არის ის კრიტიკული, რაც რეალობა გვაქვს და ხაზე გაუსვეს იმ მთავარ ფუნდამენტურ პრობლემებზე, რომლის წინაშე ყოველდღიურ რადგას დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკის მქონე და კრიტიკული სარედაქციო მქონე მედიის წარმომადგენლები. სახელმწიფო არათუ უშუალოდ ინდივიდუალურ ყველა ჟურნალისტის უფლებას არ ღვის, რომ ვერ უზრუნველყოფს გარემოს, რომელშიც მედია შეუძლია თავისუფლად განახორციელოს თავის საქმიანობა, ან თვითონ არის ძალადობის ამახალისებელი და დეზინფორმაციის, არამედ ანგარიშვალდებულად საერთოდ არ ქონს თავს საზოგადო წინაშე. მედიაზე თავდასხმა პირველ რიგში არის მიმართული საზოგადოებამ არ გაიგოს ის, რაც რეალურად ქვეყანაში ხდება. ქართული ოცნება კრიტიკული მედია საშუალებების მოხრჩობასა და გაჩუმებას ცდილობს. სწორედ ასე აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ქვეყანაში არსებულ მედია გარემოს. მათთვის არ იყო წარმოუდგენელი და მოულოდნელი ის ანგარიში, რომელიც მათ წაიკითხეს ამ ორდღიანი მისიის შემდეგ და განაცხადეს, რომ სხვაგვარი შედეგი რომ დამდგარიყო ამ კვლევის შედეგად, უფრო მეტად გაუკორტებოდათ. მათივე განმარტებით ახლა უკვე ჩვენი ქვეყნის სტრატეგიულმა პარტნიორებმა და ევროპულმა მედია ორგანიზაციებმაც დაინახეს, თუ რამდენად რთულია საქართველოში ჟურნალისტების საქმიანობა. პარადოქსულიც უნდა იყოს ხელისუფლების წარმომადგენლები სიძურვილის ენასთან და მედიის წარმომადგენლებზე ზეწოლასთან დაკავშირებით დასმულ კითხვას ყოველ სიძურვილის ენით პასუხობენ ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქის დეპუტატები. ამბობენ, რომ საქართველოში მთავარი პრობლემა არა ის ძალადობრივი ჯგუფები არიან, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ჟურნალისტებზე ძალადობას ახდენენ, არამედ მათ ისრები კვლავ კრიტიკულ მედია საშუალებებზე გადაიტანეს და ამ ფორმით სადეს საკუთარი ბრალეულობა დაემალათ ამ პროცესში. მახსენდება მაგალითად 2021 წელს, როგორი სისტემური ძალადობა განახორციელა სახელმწიფო მოდიპირდაპირ ვთქვათ თქვენ წინააღმდეგ, როდესაც თბილისის ქუჩებში ფიზიკურად დაგსდევდნენ და ქცევდნენ.
და რატო სახელმწიფომ? იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს პოზიტიური ვალდებულებები და აქვს ნეგატიური ვალდებულებები. პოზიტიური ვალდებულება და აქტიური ვალდებულება მათ შორის არის ის, რომ შესაძლოა ხდება ძალადობა, მით უფრო სისტემური ძალადობა, ის ვალდებულია რომ ეს ყველაფერი გამოიჯეს და ადეკვატური რეაგირება ქონდეს. რა იყო რეაგირება თბილისის ქუჩებში ჟურნალისტების ძინავდა განხორციელებულ ძალადობაზე? რა იყო რეაგირება? არაფერი. თუ ვინმეს უნდა რომ სიძულვილის ენა გაიგოს რა არის, უნდა გავა გადართოს ფორმულაზე, უნდა გადართოს ტევე პირველზე და მთავარზე და თითოეული წუთი და თითოეული განცხადება რაც ამ არხებზე კოლექტიური ნაცმოძრაობის პოლიტიკურ არხებზე არის ხოლმე სხვა არაფერი არის თუ არა სიძულვილის ენა და ჩვენ ვისვეთ ვისმეთ იმ უზარმაზარ მიაღვარს რომელიც მოედინება ხოლმე ამ არხებიდან და შესაბამისად ნებისმიერი სხვა განცხადება ყოველდღიურად ტყუილია და სხვა არაფერი. ევროპული მედია გაერთიანებების 10 წარმომადგენელი ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდა საქართველოში, მათ შეხვედრები გამართეს როგორც მედიის წარმომადგენლებთან, ისე არასამთავრობო სექტორთან და ოპოზიციონერ პოლიტიკოსებთან. საბოლოო ჯამში კი გამოაქვეყნეს ანკარაში და ხაზგასმით განაცხადეს, რომ ქვეყანაში არსებული ვითარება როგორც დემოკრატიის, ისე მედიის წარმომადგენლების მუშაობის თვალსაზრისით შოკის მომგვრელი და შემაშფოთებელია.